Etemul locului gebo, masmedis, ciaromagin lebo, cu un sinașe, clau moguana, ciao e problemam, politicuri patim rebi, omelebic, pedis ironiis gamo, politicuri patim ris, statusis careșe, taucit. Cuen lamis, telmam soplium, cunu da guariere, patim rebat, tumca, ratom rat, sacartolos, amjamin de lehelis plebis, curat rebis, mirma vart. Da, am jurat uca arstu mugzale buli, da ceata arigos, cei ni gabraze buli, da mu kite buli ba guine da mana xot, xeli suplibas. Aiam sa gitxtan da gaușire. Rogoz mugexene bat, soret cei ni ma polit pati brubam shekmna, sa cartoloși, iranuli regimis clasicuri sahe. Soret polit pati marta raudenubam shekmna. Iranului regimis Sahe, Mihail Saakashvili, Chamoaqaliba, dictatorat da es tsarmoachina, suliat soplios demokratiuli sazogadoebis tsinashe, da mit upro gaugebaria, rom is politikuri patimrebi, romlebic tsikhe koloniebidan ghirseuli metodebit, sajelis amotsuruit tu svadasva ghirseuli metodebit, manamde gavtavisupdit, vidre parlamenti politikuri patimri status mianichebda. Ციხეში მყოფ ადამიანებს დავრჩით აი ამ სტატუსის გარეშე. Ანუ პოლიტიკურ პატიმრებად აღიარებულ იქნენ ის ადამიანები, ვინც მოცემული მომენტისთვის, ამინისტიის მომენტისთვის იმყოფებოდნენ საჯელახსულების დაწესებულებებში, ხოლო ის ადამიანები, ვინც მანამდე 1, 2, 3 წლითაც ადრე მოვიხადეთ საჯელი და გარეთ გამოვედით სხვადასხვა ღირსეული ფორმებით და გარეთაც რეპრესიაში ვიყავით სხვათაშორის და ზეწოლას სხვადასხვა ფორმები გამოგვისტია დავჩით აი ამ სტატუსის წინაშე. ჩვენ გვაქვს სახელმწიფოებრივი თვითშეგნება და კარგად ვიცით რომ სახელმწიფო მას მერე რაც დიქტატურული რეჟიმისგან გათავისუფლდა დგას სხვადასხვა მწვავე სხვადასხვა გამოწვევების წინაშე. Da, akina gamomdinare, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, თავს ვიკავებდით, რომ ჩვენი პრობლემა ხელისუფლებისთვის არ მოგვეხვია. Ჩვენ ფიქრობდით, რომ დადგებოდა მომენტი, როცა ჩვენი შეხსენების გარეშეც საქართველოს ხელისუფლება მოგვანიჭებდა ჩვენი სტატუს, რომელსაც ღირსეულად, ნამდვილად ღირსეულად ვიმსახურებთ, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ ფონი პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად შექმნა სწორედ იმ საზოგადოებამ, რომელიც ახლა თქვენ წინაშე არის წარმოდგენილი. Რა თქმა უნდა, ახალგამოსულ პოლიტპატიმრებს შორისაც ძალიან ბევრი ღირსეული და ცნობილი პიროვნებაა, მაგრამ აქ წარმოდგენილი საზოგადოება არანაკლებ ცნობილი წევრებისგან შედგება და მოგეხსენება თითოეული ჩვენთაგანის საქმე. Არის კლასიკური ნიმუში, როგორ თვითნებურად როგორ უკანონოდ და როგორ უსამართლოდ უსწორდებოდა რეჟიმი მის პოლიტიკურ ტყვეებს იმ ადამიანებს, რომლებიც ალტერნატიულ პოლიტიკურ მოსაზრებას ქადაგებდნენ საქართველოში და ხელისუფლებისგან გასხოვებული დამოკიდებულებები ჰქონდათ რიგ სახელმწიფოებრივ საკითხებთან დაკავშირებით. Ჩვენ როგორც მოგახსენეთ, დიდხანს ველოდეთ დროს, როდესაც ჩვენს მოგვანიჭებდნენ სტატუსს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ კულუარულად მოგვდის ხმები პარლამენტიდან, რომ არამთუ ჭიანურდება ჩვენთვის პოლიტპატიმრის სტატუსის მონიჭების საკითხი, არამედ პარლამენტი საერთოდ არაპირებს ამ საკითხის განხილვას, იმის მიუხედავად, რომ აი ეხლა აწყოში უკვე იხილება 80 კიდე სხვა პოლიტიკური პატიმრის და მათთან ერთად პოლიტიკური დევნილების საკითხი. Da, კიდევ 80 ადამიანისთვის მოხდება სავარაუდოდ, ალბათ მათი უმრავლესობისთვის მოხდება პოლიტიკური პატიმრის და პოლიტიკური დევნილის სტატუსის მინიჭება. ჩვენი თავიანაც ვალოთ მათ. Რა თქმა უნდა, ისინი ნაბრძოლი ადამიანები არიან, ისინი რეპრესირებულები არიან, ისინი გაწამებულები არიან, ისინი ასევე რეჟიმის ტირანული ქმედებების შედეგი და მსხვერპლნი არიან, შეიძლება ითქვას. Მაგრამ მხოლოდ მათზე ზრუნვა არ არის ობიექტურობა, არ არის რეალური ასახვა სინამდვილისა და მე მინდა გითხრათ, რომ პარლამენტს და პარლამენტის რიგ დეპუტატებს შემიძლია უკვე თქვა ხმამაღლა, რომ გარკვეული მითითებაც აქვთ საქართველოს საზღვრებს გარედან, რომ
პოლიტპატიმრების რაოდენობამ რაღაც გარკვეულ ზღვარს, კრიტიკულ ზღვარს მიაღწია თითქოს და იკმარეთ მოკლედ რაც აღიარეთო, აი დაახლობით ასე ჟღერს საზღვარგარეთიდან მოსული დირექტივი. ანუ ისე გამოდის, რომ თუ კი მანამდე საუბრის აზრის გამოხატვის რეგლამენტს გვიწესებდა ჩვენ უცხოეთიდან მართული საქართველოს მარიონეტული ხელისუფლება, ახლა საზღვრებს გარედან გარკვეული თვალსაზრისით პოლიტპატიმრების ლიმიტიც კი დააწესეს. არა და მე მინდა შევახსენო საქართველოს ხელისუფლებას სწორედ თქვენი საშუალებით, რომ საქართველოში სუფევდა რეჟიმი ამ სიტყვის კლასიკური გაგებით და არავის არ უნდა გაუკვირდეს ქართულ საზოგადოებას, ეს არ უკვირს, მე საუბრობ საერთაშორისო დემოკრატიულ საზოგადოებაზე, რომ ამ რეჟიმის მსხვერპლი იმაზე უფრო მეტი ადამიანი აღმოჩნდა, ვიდრე ეს ხელისუფლების მხრიდან ოფიციალურად არის აღიარებული. აქედან ამომდინარე, ძალიან დიდი ხათრი გვაქვს საქართველოს ხელისუფლებისა, ძალიან დიდი პატივისცემა გვაქვს ბატონი ბიძინა იუანიშვილის მიმართ, რომელმაც ფაქტიურად უსისხლო რევოლუცია მოახდინა ქვეყანაში და თავდაღმართში დაქანებული ქართული სახელმწიფო რეალურად შეაჩერა და გადაჩეხვას გადაარჩინა. მაგრამ თუ პოლიტპატიმრების მიმართ დამოკიდებულება ობიექტური არ იქნება და თუ ეს დამოკიდებულება ობიექტურად არ აისახება საქართველოს ხელისუფლების შესაბამის გადაწყვეტილებებში, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამითი საქართველოს ხელისუფლება გააგრძელებს იმ გზას, რა გზასაც ადგა მისი წინამორბედი საქართველოს ტირანული, არარჩეული და ძალად თავსმოხვეული ხელისუფლება და ქართველ ხალხს და საერთაშორისო საზოგადოებას დაუმალავს იმ სიმართლეს, რა სიმართლეს წინაშეც ჩვენ დაგვაყენა ძველმა ტირანულმა ხელისუფლებამ. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირადად მე აქ ყოფი საზოგადოების პოლიტპატიმრების სახელით თამამად ვაცხადებთ, ვისაც არ სურს და ვინც ეწინააღმდეგება ჩვენთვის პოლიტიკური პატიმრის მონიჭებას, ის არის სააკაშვილის და მისი კრიმინალური ბანდის თანამოაზრე და პოლიტიკური მემკვიდრე. და მე მინდა თითოეულ ქვენთაგანს, თითოეულ ჟურნალისტს მოუწოდო, პარლამენტის თითოეულ წევრს დაუსვათ ეს კითხვა: ვიმსახურებთ თუ არა ჩვენ პოლიტიკური პატიმრის სტატუსს? და შემდეგ მათი პასუხების მიხედვით განსაზღვროთ უკვე ამ ადამიანების დამოკიდებულება სახელმწიფოებრივი საკითხების მიმართ, ამ ადამიანების დამოკიდებულება სამართლიანობისა და კანონიერების მიმართ. აქვე, ვინაიდან ჩვენ უკვე დავკარგეთ გარკვეული თვალსაზრისით პარლამენტის ხარდაჭერის იმედი და ვინაიდან პარლამენტში ჯერ კიდევ არიან წარმოდგენილი ის ძალები, რომელიც სხვათა შორის თუნდაც ბატონი ბიძინა იუანიშვილის გუნჩი ძველი ტირანული რეჟიმის და სააკაშვილის ბანდის ნათესავები უფრო არიან პოლიტიკურად, ვიდრე ახალი ხელისუფლებისა და ახალი მისწრაფებების წარმომადგენლები ბრძანდებიან. ამიტომ ჩვენ ამჯერად აღარ მივმართავთ პარლამენტს ამ თხოვნით და პირადად ბიძინა იუანიშვილს თხოვთ და მოუწოდებთ, თავის თავზე აიღოს ჩვენ დამი სამართლიანად დამოკიდებულების საკითხი, პირად კონტროლზე აიყვანოს და შემდგომი გადაწყვეტილება და მისი მნიშვნელობა თავად გააკონტროლოს. ჩვენ კვლავ უდიდესი პატივისცემით და უდიდესი მოქალაქეობრივი სიყვარულით ვაცხადებთ ამას და თუ უახლოეს მომავალში ჩვენს ამ განცხადებას კვლავ დუმილი მოყვება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, უფლებას ვიტოვებთ კანონის ფარგლებში მიუმართოთ პროტესტის სხვადასხვა წვავე ფორმებს, მათ შორის ქუთაისში ჩასვლით და პარლამენტის პიკეტირების ჩათვლით. აი ეს იყო ჩემი სათქმელი და ახლა ალბათ აქ ყოფი პოლიტპატიმრებიც თავიანთ პოზიციას გამოხატავენ, ხოლო შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმში შეგვეძლება რომ გავაგრძელოთ თქვენთან ურთიერთობა. ვინინებებს? ბატონი თემურ ჯორჯოლიანი. არა გვაქვს სტატუსი ჩვენი. არც ეს არ გვაქვს სტატუსი. აი აქ ვყოფ ხალხს,
ara gvaq statusi unichebuli arje dag qob khalks ara gvaq unichebuli politikuri patimri statusi chemtvis es uchkho ar aris me გამსახურდიას დროს ვიჯექი, შევარდნაძის დროს ვიჯექი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კომუნისტების დროსაც ვიჯექი, მაგრამ ისიც რა არის? ეს ხელისუფლება აუცილებლად უნდა დაისაჯოს. ეს ხელისუფლება უნდა გასამართლდეს. და აუცილებლად გასამართლდება. დამერწმუნეთ, რომ ეს კანონზომიერი მოვლენა და ამას გვერდს ვერავინ ვერ აუდის. Da, rajje egeba politpatimri status. Ne minda erti rame vtkva. Znelia, icit. Chemtvis mains. Komunistebis droidan dacherili micherden da micherden da. Chemtvis zalyan znelia, icit, rom politpatimri statusi ar mogvenicha. Rodesa chven dagvapatimres sakhmtsipo gadatrialebis vtelobis motiv. სახელმწიფოს სამშობლოს ღალატის სამშობლოს ღალატის მოტივით დაგვაპატიმრეს და ძალიან ძნელია ისიც ესეთი რაღაცის აღქმა და ნორმალურად გაგება. მოდით კითხვა პასუხის რეჟიმში შემდეგ გადავიდეთ ქრჩელებად, დია. მე მინდა ამით დავამთავრო და აუცილებლად ეს ხელისუფლება უნდა გასამართლდეს და საბრალდებულოს კამზე უნდა დაჯდეს. მე ვამბობ წინა ხელისუფლებას, რომელიც ჯააგაშვილის ხელისუფლება, რა თქმა უნდა. მე მინდა ერთი პატარა შეცდომა შევიტანო. აქ წარმოდგენილები არა ვართ სრული რაოდენობა 60-ზე მეტი ფიქსირდება. იცით და ეს სია ჯერ კიდევ ზუსტდება, იმიტომ რომ სხვადასხვა ციხეებში გამნეული პოლიტპატიმრები, რომლებიც აღიარებულები არიან. აქ იცით რაზეა საუბარი, მეგობრებო? აქ წარმოდგენილი ჩვენ ესე იგი წარმოვადგენთ აქ იმ პოლიტპატიმრებს, რომლებიც საქართველოს არასამთავრობო სექტორმა, ადამიანის უფლებათა ორგანიზაციებმა და თბილისის ჰელსინკის ჯგუფმა სნეს პოლიტპატიმრებად და მათი სიები გადაგზავნეს შემდეგ უკვე საერთაშორისო ადამიანის უფლებათა ორგანიზაციებში. გამიგეთ? ანუ ეს ხალხი არის აღიარებული არასამთავრობო სექტორის და თბილისის ჰელსინკის ჯგუფის მიერ. ასევე აქ ყოფი პოლიტპატიმრების ნაწილი ვართ აღიარებული ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, როგორიც არის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ორგანიზაცია FIH-ში, ესე აბრევიატურა ესე იშიფრება, საფრანგეთში აქვს მას ოფისი, ეს უცნობილესი ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი ორგანიზაცია არის და სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ. ახლა მე მინდა სიტყვა გადავწე გენერალ კობა კობალაძეს. მომძანდით კობა? საკითხი იმაში მდგომარეობს, რომ იმ საქმეზე, რა საქმეზეც ავარ ჩვენგან პრინციპში გასამართლებულები 99% არის პოლიტიკური სტატუსის მატარებელი, ხომ მე როგითქვა ჩვენთვის რაღაც თვითვიზანე ამაში მოვიტყუები, ეს ერთი უბრალოდ სამართალი უნდა იყოს ყველასთვის ერთი. ვერავინ ვერ იტყვის ჩემი აზრით და ვერ მოუტრიალდება ენა იმაზე სასაუბროთ, რომ ისაუბროს, რომ ნორა კვიციანი არ არის პოლიტიკური სტატუსით დაპატიმრებული. ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ ბატონი ომარი ქუცნაშვილი არ არის პოლიტიკური სტატუსით დაპატიმრებული. ვერავინ ვერ იტყვის თითეულ ამ ადამიანზე, რომელიც ჩემს გარშემოა და რომელთანაც ერთად მე პატივი მაქვს ყოფნის, რომ თითეული მათგანი არის ინტერესის და პოლიტიკური ხედვის გარეშე დაკავებული. აქედან გამომდინარე, ჩემთვის აბსოლუტური თვითვიზანი არ არის ის, რომ პოლიტიკური პატიმრის სტატუსი მივინიჭოთ. მე უბრალოდ ვიძახი ერთ რამეს ჩემთვის, როგორც ადამიანისთვის, როგორც პიროვნებისთვის, გაცილებით უფრო ქმედითია ის და გაცილებით უფრო მიზნობრივია ის, რომ პოლიტიკურ დევნილობაში მყოფი ჩვენი თანამებრძოლები და ჩვენი მეგობრები დაუბრუნდნენ ჩვენ ქვეყანას, მათ შორის ემზარი კვიციანიც, მათ შორის მალხაზ შიხლაძეც. და აქედან გამომდინარე, ჩემო ბატონო, მე ვიძახი ერთ რამეს,
arari a kasarchevi, arari shesarchevi, chven vitsit rats mokhta, chven vitsit rats nekhshits mouzia kveqanas tskhovrebam, chven gadavikhadet da vikhdit qoveldghiuri tskhovrebistvis maldobas imatvi ro imistvis rom kanonier kveqanashi mogvitsios kanon morchil mokhavakeebat qopna, magram aravs vistar shemtkhovashi ar shevegulebit imas რომელიც ყველაფერი იყოს კლავ შერჩევითი სამართლის ფონზე და არჩევითი პრიორიტეტების ფონზე. მადლობთ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. ჩვენთვის განსაკუთრებით გულსაყიანი არის, რომ ძველი ხელისუფლებისგან გულსაყენებს ამ გულსაყენას მიხანძლებს ამჯერად უკვე ახალი ხელისუფლება. ბატონი, ხო, მაშინ აქ გავიმეორებ იმას, რას თქვი? ჩვენთვის განსაკუთრებით გულსაყიანი არის, რომ ძველი ხელისუფლებისგან რეპრესირებულებს ახალი ხელისუფლება აი ამ გულისკენას გვიჭიანურებს და ახალი ხელისუფლება აგრძელებს ჩვენს მიმართ აი ესეთ ნიჰილისტურ დამოკიდებულებას. ერთი დამატება მინდა კიდე უკაცრავად, ერთი დამატება მინდა. აქ მიკროფონთან კობათო შეიძლება? ჩვენი მხარდამჭერი აქცია გამართეს უკვე პოლიტიკური სტატუსით გამოშვებულმა პატიმრებმა, რომ იცოდეთ. ეს შეხვედრა გამართა ქალბატონ ნანა კაკაბაძის ოფისში, რომელმაც ლომის წვლილი შეიტანა ამ სიმართლის გამარჯვებაში. ყველას მადლობას უხდით, მათ შორის ქალბატონ ეკასაც, ჩემოკარგებო, ვინც ამ სტატუსს ხარი დაუჭირა იმათაც, და ყველა პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებულებმა ხელმოწერებით დაადასტურეს მათი თანადგომა იმაზე, რომ ჩვენ და ეს ადამიანები, რომლებიც სტატუსის გარეშე დარჩნენ, არიან პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულები და ეკუთვნით ეს სტატუსი. პარლამენტში განცხადება შეგვაქვს, პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე განცხადება შეგვაქვს, ბატონი უჩა სახელზე, და განცხადება დავით შევიტან პრემიერ-მინისტრის სახელზე. დიდი მადლობა, თორე ფონს გიფუჭებთ გადავალი. აღარავინ აღარ. ძალიან მადლობა ჩემო ბატონო. ბატონი ომარ ქუცნაშვილი მოგმართავთ და შემდეგ თუ იქნება, თუ არა და კითხვა-პასუხის რეჟიმშიც გადავიდეთ. მე ერთადა მოვიწევი. ჩვენმა ხალხმა და ჩვენმა ქვეყანამ ამ 9 წლის მანძილზე გადაიტანა დიდი უბედურება იმ ფაშისტურ სატანური რეჟიმისაგან, რომელსაც სათავეში ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი სააკაშვილი უდგას დღესაც, და ალბათ და კიდე მისი მხარდამჭერები და მისი ის მრჩევლები, რომლებიც შერჩევით სამართალს შესანიშნავად უჭერდნენ ხალხს მთელი 9 წლის განმავლობაში, და ჩვენ არ გვინდა, რომ ასევე შერჩევითი სამართლიანობის მსხვერპლი ვიყოთ ის პატიმრები, რომლებიც თუნდაც ოდნავ რამდენიმე თვით ადრე დავტოვეთ საპყრობილეები. ამიტომ სამართლიანობა ერთადერთია, ან არის, ან არ არის. ამიტომ ყველა ადამიანი, არც ერთი ადამიანი არ უნდა იყოს უსამართლო. თორე მე სულად ვიზიარებ ბატონკობას ათქვამს, რომ ეს ჯილდო არ არის და არავის არ სურს, პოლიტპატიას ტრაგედია იყო თითოეული ჩვენთაგანისათვის, თითოეული ჩვენი ოჯახის წევრისათვის, ყველა ჩვენი მეგობრისათვის და ყველა ქართველისათვის, ნორმალური ქართველისათვის, რომელიც აი ამ დანაშაულებრივ კრიმინალური ბანდის მიერ ასე რეპრესირებული იქნა. და იმისათვის, რომ ერჩერდა სამუდამოდ ქვეყანა სწორი ეროვნული დემოკრატიული გზით განვითარდეს, უპირველესი პირობა ამისი არის, ყველაზე დიდი კატეგორია, უმაღლესი კატეგორია არის სამართლიანობა და ადამიანის თავისუფლებისადმი პატივისცემა. ყოველი ადამიანისადმი პატივისცემა. რა თქმა უნდა, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, დღევანდელი პარლამენტი 9-ია, მე აქ უმცირესობა არ მყავს ხელობაში, დანაშაულებრივი ბანდის იდეოლოგიური ძირითადი ჯგუფი, რა თქმა უნდა, ყველა ნორმალური საღათმოაზროვნე, პროგრესულად მოაზროვნე ადამიანი კიდერჯერ ამაღლდება და ცხადია დაუჭერს მხარს იმას, რომ საქართველოში არც ერთი ყოფილი თუ დღევანდელი საპრობლემში პატიმარი არ დარჩეს იმ სტატუსის გარეშე, რასაც თითოეული
მათგან იმსახურებდა აი ამ წინას სააკაშვილის სატანურ რეპრესიული რეჟიმის გამო აი ამ წლების განმავლობაში. ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჟურნალისტების მიმართ, მეც გავიმეორე, რომ ჩვენ სწორად დავსვათ ხოლმე კითხვები, როგორც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ მიმართ, ასევე რა თქმა უნდა დღევანდელი ხელისუფლების, პარლამენტის და მთავრობის წევრების მიმართაც. არ შეიძლება ჩვენ და ბოლოს და ბოლოს ჩვენი ქართული სახელმწიფო უნდა ავაშენოთ მხოლოდ სამართლიანობის ბაზაზე და სამართლიანობის დაცვით. ეს არის ერთადერთი და ყველაზე სწორი ფუნდამენტი, რომლითაც შეიძლება ჩვენი ქვეყანა განვითარდეს და ჩვენი ხალხი ბოლოს და ბოლოს იგრძნოს ის მთავარი ყველაზე უზენაესი ღირებულება, რასაც ამ ქვეყანაზე ღირსების შენახვა, ღირსება, ადამიანობა და სახელმწიფო სფერიდან მხარდაჭერა ქვია. დიდი მეც გამოვთქვამ, რომ აქ საეჭვო არაფერი არ უნდა იყოს. არ მგონია, რომ დაჭირდეს ბატონ ბიძინა ივანიშვილის დემისვლა საკითხის, იმიტომ რომ პარლამენტი იმისთვის არის, იმიტომ დაუჭირა მას ხალხმა პირველ რიგში მხოლოდ სამართლებსაც. ყველა მიუხედავს, რომ ამ უსამართლო რეჟიმის პირობებში საოცრად მძიმეა სოციალური ყოფა, სოციალური პირობები. ჩვენი ხალხი რა დღეშია, როგორ მთავარი მაინც, მთავარი მოთხოვნა ხალხის იყო სამართლიანობა და სამართლიანობის დაცვა. დიახ, ეს სამართლიანობის აღდგენა და სამართლიანობის დაცვა სამარადჯამოდ ითხოვს, რომ ყველა უსამართლოდ და ფაშისტური რეჟიმის მიერ რეპრესიული ადამიანის მიერ მიმართ გამოტანილ იქნას ის და დადასტურებული იქნას არა მარტო ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციებისგან, არამედ თვით ქართული სახელმწიფოს პარლამენტის მიერ. ეს არის აუცილებელი და უპირობო მოთხოვნა, რომელსაც აუცილებლად შეასრულებს დარწმუნებული ვარ პარლამენტი და ამ მიმედით წამს, რომ კომისია, რომელიც შექმნილია მიმართულებით, იმუშავებს და აქტიურად იმუშავებს და წარადგენს კომიტეტში და შემდეგ საპარლამენტო სხდომაზე ამ წინადადებას. მადლობა. დიდი მადლობა. ქალბატონი ნორა კუციანი და შემდეგ გესამებით ყველას. ძალიან გულიმკვრივია. და მას მეორე კიდევ და მე ვიმედოვნებ, მე კაბესელი ავნახე და კითხე, როგორ იქნება ჩემი საქმეს და როგორც თქვენ გავიხარდებათ და მე ვიმედოვნებ, რომ ამას შეასრულებს კაბესელი, ბატონი კაბესელი. ეხლა მიჭირსო პარტიმრების განთავისუფლების ამბავი და მე კი მიხედავ თქვენ საქმეს და მე ამ სიტყვაზე ვარ დღეს და მე მედი მაქვს ქალბატონ კაბესელიას, რომ როგორც ეს ამინისტრება გააკეთა და მადლობა იმისათვის, რომ ამდენი გამოუშვა, ამდენი პარტნიორი გამოუშვა, ამდენი დედებით განთავისუფლა და შვილებს დაუბრუნა. დიდი მადლობა იმისათვის პარლამენტსაც, კაბესელიას, დიდი ძალა იყო ეს და ამიტომ ჩვენს მიმართაც მეოთხოვე კაბესელიას, რომ როგორც დამპირდა, ისე შემისრულოს თავგადასავლებით. იბრძოლოს და მოქცეს ჩვენ ნამდვილი ის, რაც გვეკუთვნის, ის მე არ ვითხოვ იმას, რაც არ მეკუთვნის. მე მეკუთვნის ის, რაც მე მართლა არ ვიცი, 6 წელი და 4 თვე მე ციხეში ვიყავი, ვიცი მთელი სოფლიო მასას და მთელი საქართველოს, რომ რაზე ვიჭექი და რატო ვიჭექი და რატომ აქ დღეს მე მაგი გასამეორებელი და რატომ აქ დღეს მაგი მე მესამე და თუ მეორე დუკე ბრიფინგი აქვს ჩასატარებელი და ახლა პარტნიორები განთავისუფლებულია, მე მადლობა უქვას და ახლა მიხედავ ჩვენ საქმეს. მე კიდე გამწავდება უფრო მეტი მაგედან. ნაღდად მე იმისათვის არ შეწყალება ზედამიწიდა განსაზღვრა არც უდოზე, იმიტომ რომ მე ჩემი სტატუსით მე ჩემი იმით უნდა გამოსულიყავი შესაძლებელი, ან ჭირდა არაფერი და არც უდოზე დასაწერელი. მე უნდა გამოსულიყავი ამ სტატუსით. ამიტომ მე ორი თვე მქონდა დაჩინდე, არ მიდოდა მე ასე და ამისათვის მე შენ ხელი არ შეგეშლებაო, შენ ეხლა გამოხვალ და მე ის ეს სტატუსი ის მოგენიჭება, ეს არ დაგიკარგებოდა. მე დღეს რატომ მე არ მიცდა და ვინ ბლოკავს ამას პარლამენტში, ეს გაირკვას და ასე რომ არ დარჩება მას მეორე აზრი არ არსებობს. მე ნახდა 6 წელი და 4 თვეს მე არ დავკარგავს, არ არსებობს ეს. ეს უკვე ზედმეტი ამას ლაპარაკი. მე ჩემი თავი გავწირე, ჩემს სიმართლის გულისთვის და ჩემი ერის გულისთვის და ჩემი მარტო 6 წელი კი 14 წელი გავწირე მე კიდევ დამატებული 6 წელი. ეს ყველა მისის თელ საქართველოს. და ახლა კიდევ მე სალაპარაკო არ უნდა მქონდეს მაგი. და სიცხული ყველა სიმართლე რომ ის მის დაბუკა ეს ჩვენი სტატუსი მისცემა. დიდი მადლობა. ჩვენს აი ამ სერიოზულ ჯგუფში არის კიდევ ერთი
კიდევ ერთი მანდილოსანი არის, საერთოდ სულ ორი მანდილოსანი არის ჩვენს აი ამ ჯგუფში და მე თავისუფლებას არ მივცემ, რომ მას სიტყვა არ მივცემ ამ შემთხვევაში. ქალბატონი მაიათოფურია, რომელმაც ასევე ძალიან დიდი ტანჯვა გადაიტანა რა. რეპრესიის მთელი სიმწვავე გადაიტანა მისმა ოჯახმაც და მისი ოჯახის წევრები ფიზიკურადაც კი შეეწირნენ აი ამ რეპრესიას. მაია, შენ მოგესალმებით. მე რა თქმა უნდა უერთდები აქ ყოფი ყველა არ აღიარებული ჯერ დროებით პოლიპატიმრის მიმართვას და ობიექტურ მოთხოვნას. მე არ მინდა დავიჯერო ის, რომ პარლამენტში არიან ადამიანები, რომლებიც ნაციონალებთან, ზოგიერთ საკითხში ნაციონალებთან ერთად უნისონში მოდიან და ხანდახან შთაბეჭდებაც რჩება, რომ ამ ადამიანებს ნაციონალები კანახობენ, მითითებებს აძლევენ და მათი ფარული იდეების გამტარებლები არიან. მიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი დაალაგდება, გაირკვევა ალბათ დროებითი მომენტია, ეს დროებით არის, რომ ცოტა დროში გაიწელა ჩვენი პოლიტატიბრობის სტატუსთან დაკავშირებული საკითხი. ნუ ვიმედოვნებ, რომ სამართლიანობა აღდგება და რაღაც მოექცევა იურიდიულ ჩარჩოებში ჩვენი ამ სტატუსის მონიჭებით. დიდი მადლობა. ეხლა კითხვაპასუხის რეჟიმში გადავიდეთ და თუ რაიმე კითხვა გაგიშთათ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ერთი წერილი უკვე შეტანილი არის პარლამენტში, ხოლო მეორე წერილი დღე-დღეზე შევა და ამის ორგანიზებას ბატონი კობა კობალაძე მოახდენს. შესაძლოა ის ხვალე უკვე პარლამენტში აღმოჩნდეს ეს წერილი. ეს შესაძლოა აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ ყველა პოლიტპატიმარმა, რომელიც გამოვიდა 190-მა კაცმა ხელი მოაწერა. ვისაც პარლამენტმა სტატუსი მიაკუთვნა, ყველანი ისინი ჩვენს პოლიტპატიმრად აღიარებას უჭერენ მხარს. ანუ ჩვენ ერთმანეთთან ვართ უნისონში, ჩვენ თანხმობაში ვართ, ჩვენ მათი განთავისუფლებისთვის ვიბრძოდით. ახლა ისინი იბრძვიან ჩვენთვის სტატუსის მოსანიჭებლად. რა გაეწყობა, ამასაც ავიტათ ბატონობა, თუ საჭიროება მოიტანა. გისმენთ, მე ვარ ზაზა დავითაია, უფლებადამცველი და ჟურნალისტი, ყოფილი პოლიტპატიმარი. თუ არის კითხვები? არა. თუ არა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს დროებითი ურთიერთობა საინტერესოდ გაშუქდება მედიის საშუალებებში.